მოგესალმებით. დღევანდელ ჩვენ თემას წარმოადგენს იმუნიზაცია, ანუ აცრების ჩატარება, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობისთვის და საერთოდ მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის. დადგენილია, რომ არც ერთ თქვათ ღონისძიებას ისეთი დიდი გავლენა არ მოუხდენია მოსახლეობის ჯანმრთელობაზე, როგორც ეს მოახდინა ვაქცინაცია. პირველი ვაქცინა ჯენერის სახელთან არის დაკავშირებული, როდესაც ძროხის ყვავილის გამონაყრიდან მიღებული მასალით მოხერხდა პირველად ყვავილის დამარცხება. დღესდღეობით დაავადება აღარ არსებობს მსოფლიოში და მისი დამარცხება სწორედ იმუნიზაციის საშუალებით მოხდა. თითეული ის დაავადება, რომლის საწინააღმდეგო ვაქცინაციაც ტარდება, ძალიან ძიმედ მიმდინარეობს და სიკვდილობასთან ერთად შეიძლება გამოიწვიოს სხვა ძალიან ძიმე გართულებები. მაგალითად, პოლიომიელიტის შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს დამბლა, რომელიც თქვათ უნარშეზღუდულობასთან არის ასოცირებული. ამიტომ ყველა ეს დაავადება, რომელიც არის შერჩეული იმუნიზაციისთვის, ის წარმოადგენდა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემას და ამ პრობლემის გადაჭრის საუკეთესო გზას წარმოადგენს სწორედ იმუნიზაცია. დღესდღეობით საქართველოს ეროვნული კალენდრის მიხედვით ტარდება იმუნიზაცია სხვადასხვა დაავადებებზე. უკვე სამშობიარო სახლში უტარდებათ იმუნიზაცია ტუბერკულოზის საწინააღმდეგოდ და ბ-ჰეპატიტის საწინააღმდეგოდ. შემდგომში ტარდება უკვე ვაქცინაცია დიფტერია, ტეტანუსი, ყივანახველა, პოლიომიელიტი, ჰემოფილუს ინფლუენცა და ბ-ჰეპატიტის, რომელიც გრძელდება, ამას ემატება პნემოკოკის საწინააღმდეგო აცრა და როტავირუსის საწინააღმდეგო აცრა. ჰეპატიტი, ტეტანუსი, პოლიომიელიტი ასე თუ ისე უფრო ცნობილია და როგორც წესი იციან ხოლმე, რომ თქვათ ამაზე ძიმე დაავადებებია და ამიტომ აქ პრობლემა ნაკლებია, რომ აცრა ჩატარდეს. მაგრამ თქვათ იგივე პნემოკოკის საწინააღმდეგოდ, როტავირუსული ინფექციის საწინააღმდეგოდ, ხშირად ამბობენ, რომ ამაზე არ იცრებოდნენ და მოდით ჩვენ ახლა ბავშვს არავწ. პნემოკოკი ეს არის გამომწვევი, რომელიც უხშირესად იწვევს სასუნთქი სისტემის დაავადებებს, მათ შორის პნემონიას და ასევე არის მენინგიტის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული გამომწვევი. ამიტომ ამ დაავადების საწინააღმდეგო აცრა ჩვენ გვიმცირებს ერთის მხრივ სასუნთქი სისტემის ინფექციებს და მეორეს მხრივ სხვა მძიმე გართულებების რისკსაც ამცირებს. როტავირუსული ინფექცია ნაწლავთა აშლილობის უდიდესი გამომწვევი მიზეზია ბავშვთა ასაკში. პრაქტიკულად დადგენილია, რომ 5 წლამდე ასაკის ბავშვი 2-3ჯერ მაინც ამ ინფექციას გადაიტანს. მიმდინარეობს წყლის დიდი რაოდენობით კარგვით, ხშირი ნაწლავთა მოქმედებით, კეთრად გამოხატული ღებინებით და ძალიან ხშირად საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას. შემდგომში უკვე წლის ასაკში ტარდება ვაქცინაცია წითელა წითურა ყბაყურას საწინააღმდეგოდ. ამ ვაქცინაციის თავიდან არიდება გვაძლევს ხშირად იმ აფეთქებებს, რომელიც ჩვენ პერიოდულად გვაქვს. აი ეხლაც წელს ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად წითელას აფეთქება. მართალია ძირითადად ეს არის აჭარის რეგიონში, მაგრამ თბილისშიც არაერთი შემთხვევა არის დაფიქსირებული, როდესაც წითელას რაოდენობა მკვეთრად მოიმატა და ესეც დააკავშირებულია იმასთან, რომ მშობლების დიდი ნაწილი რატომღაც ამ ვაქცინაზე აცხადებდა. აქ უნდა ვთქვათ, რომ წითელა, წითურა და ყვაყურა სამივე ისეთი დაავადებაა, რომელიც მეტად ბევრი გართულება შეიძლება ჰქონდეს. ამ დაავადებებს ახასიათებს ვთქვათ ისეთი მძიმე გართულებები, როგორიც არის მენინგიტი. წითელასაც ვთქვათ, წითურასაც შესაძლებელია, რომ ენცეფალიტი ახასიათებდეს. სიკვდილობის მაჩვენებელი ახასიათებს წითელა საკმაოდ მაღალი, ამიტომ რა თქმა უნდა, ამ ვაქცინაზე უარის თქმა არ შეიძლება. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ხშირად მშობლები ამბობენ, რომ არ გავაკეთებ წითელა, წითურა, ყვაყურას ვაქცინას, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს არის დაკავშირებული აუტიზმთან. მთა უკანასკნელი 20 წელი არის, ტარდება არაერთი კვლევა და ყველა კვლევამ დაადგინა, რომ არანაირი კავშირი აუტიზმს არ აქვს აცრასთან. სამწუხაროდ ჩვენ აუტიზმის მიზეზი არ ვიცით. ამ დაავადების კლინიკური სურათი წლის მერე ვლინდება, ანუ მანამდე მისი პირველი ნიშნები, როგორც წესი, შესამჩნევი ესე არ არის. ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ ხდება რევაქცინაციის ჩატარება, რომელიც პირველი წლინახევრის ასაკში, შემდეგ 5 წლის ასაკში მიმდინარეობს. უკანასკნელ პერიოდში ახლა შემოტანილი იქნა პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო აცრა. ერთის უნდა ვუთხრა მშობლებს, რომ დროულად ჩატარებული ვაქცინაცია ამასაც აქვს მნიშვნელობა. რატომ არის ეს ვადები განსაზღვრული? იმიტომ რომ ამ პერიოდში ყველაზე ნაკლებად შეიძლება გამოვლინდეს გვერდითი მოვლენები ვაქცინაციის. შესაძლებელია იყოს თქვათ მცირედი ტემპერატურული რეაქცია, შეწითლება ნანემსრის ადგილზე, მაგრამ ეს მოვლენები ძალიან იშვიათია, ძალიან იშვიათად, აი ერთეულ მილიონში ერთი შემთხვევა შესაძლებელია შედარებით უფრო სერიოზული გვერდით მოვლენასთან კონდეს საქმე, მაგრამ რომ შევადაროთ ჩვენ თვითონ დაავადების დროს როგორი შეიძლება იყოს სიმპტომები,
ჩვენ ვნახავთ, რომ პრაქტიკულად ვაქცინაციას არანაირი რისკები არ ახასიათებს იმასთან შედარებით, რა რისკებთანაც გვაქვს საქმე ჩვენ, როდესაც არის დაავადება. ამიტომ მე მინდა ვურჩიო თითოეულ მშობელს, რომელსაც სურს, რომ მისი შვილი იყოს ჯანმრთელი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ დროულად ჩაუტაროთ ჩვენ შვილს იმუნიზაცია და დავიცვათ იმ საშიში დაავადებებისაგან, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მოუტანოს ჯანმრთელობას.